Pandemiei შემდეგ business procesebis gaciprulebat top sav gamozova shorisa. Ami shesakheb informatsia dges sakartvelos savajro palatis biznesisa da regionuli ganvitarebis departamentis direktorma Georgi Vekuam gaashkara. Rogorc Vekua aghnishnav, savajro palata GIS-tan ertad sakartvelos regionebshi mdebare tsire da sashvelo business procesebis gaciprulebashi daekhmareba. Misi tkmit am mimartulebit dges gamozovebi arsebobs, romelsats akhali proekti upasokhebs. Ra gamozovebs atsqlebian tsire da sashvelo biznesis tsar მომადგენლებით ციფრული ტრანსფორმაციის პროცესში და რა მიმართულების ჭირდებათ მათ მხარდაჭერა. ანუკა ჯოხაძე გვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში, რომელიც პროექტის პრეზენტაციას ესწრებოდა. ანუკა გამარჯობა. Giga, საქართველოს სავაჭრო პალატა მცირე და საშუალო ბიზნესის გაციფრულებისთვის ახალ პროექტს იწყებს. Როგორც პროექტის პრეზენტაციისას გაირკვა, საქართველოს რეგიონებში პირველ ეტაპზე 50 მცირე და საშუალო კომპანიის შერჩევა მოხდება, რომელთა საჭიროებების დიაგნოსტიკა განხორციელდება, მოხდება გაციფრულების სტრატეგიის შექმნა და სამი თვის განმავლობაში კომპანიების გადამზადება დაიწყება. Როგორც საქართველოს სავაჭრო პალატის ბიზნესისა და რეგიონული განვითარების დეპარტამენტის დირექტორი აცხადებს, COVID პანდემიის შემდეგ ბიზნესის მხრიდან სახელებულ ტოპ სამ გამოწვევას შორის ბიზნეს პროცესების გაციფრულება სახელდება. გიორგი ვეკუა ამბობს, რომ დღეს მოთხოვნა განსაკუთრებით არის გაზრდილი ვებგვერდებზე. Მისი თქმით, ადრე თუ კომპანიას ვებგვერდი მხოლოდ ინფორმაციის გავრცელებისთვის სჭირდებოდა, დღეს ის გადახდის ერთგვარი საშუალებაც არის, რაც ბიზნესებს პროდუქტების როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზე რეალიზაციას უმართავს. COVID-ის შემდგომ უკვე ტოპ 3 გამოწვევაში იყო დიგიტალიზაცია და მას შემდგომ უკვე ვახორციელებთ ტრენინგებს თითქმის ყოველ კვარტალურ რეჟიმში. Შესაბამისად, გაციფრულება ისევ რჩება გამოწვევად. Მე ვიტყოდი კონკრეტულ მიმართულებებს, რომელიც რჩება გამოწვევად. Ეს არის, რა თქმა უნდა, ონლაინ გადახდის სისტემები, ეს არის სოციალურ ქსელებში წარმომადგენლობა, ასე რომ ვთქვათ, გამართული სოციალური ქსელები ჰქონდეთ, ასევე ძალიან მოთხოვნადი გახდა ვებგვერდები. Იმიტომ რომ ადრე თუ ვებგვერდი განიხილებოდა როგორც მხოლოდ საინფორმაციო წყარო, დღესდღეობით ეს არის გადახდის ერთ-ერთ ლენდინგ პეიჯი. Შესაბამისად, ბევრი კომპანიას ისევ და ისევ უწევს პირდაპირი გადარიცხვით ანგარიშწორება, იმ დროს, როდესაც არის ვებგვერდი, სადაც ონლაინ პირდაპირ გადახდა შეუძლია გააკეთოს. Are საკმარისი ფინანსური რესურსი და ცნობიერების დაბალი დონე. Ამ ორ გამოწვევას ასახელებენ მცირე და საშუალო ზომის კომპანიები, მაშინ როცა ბიზნესების გაციფრულების პროცესი იწყებენ. Მათი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ COVID-ის შემდეგ ციფრული ტრანსფორმაციის საჭიროება დღის წესრიგში დადგა, დღეს კომპანიების უმეტესობას ამ პროცესების დაწყება მაინც უჭირს. Კომპანია მატერიალის დამფუძნებელი ამბობს, რომ დღეს ტანსაცმლის ბრენდებს უმეტესად მაინც ფიზიკური მაღაზიები აქვთ და ნაკლები აქცენტი კეთდება ელექტრონულ კომერციაზე. Ვიტყოდი, რომ საქართველოსთვის სიახლე არის გაციფრულება, ანუ ბოლო ალბათ 5 წლეული არის, რაც ამ რეჟიმში ვარ და ამ ეტაპზე ვარ და უფრო აქტიურად ბრენდებს აქვთ ფიზიკური მაღაზიები თბილისის მასშტაბით და საქართველოს მასშტაბით და ეს პროცესი ნელ-ნელა დაიწყო ახლა. შესაბამისად, ცნობიერების ამაღლებას კი ბატონო ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის, რომ ეს საჭირო არის. Ასევე DCFTA-ის ფარგლებში ახლა და ახლა მოგვეცა ჩვენ აქტიურად იმის შესაძლებლობა, რომ ონლაინ განვახორციელოთ გაყიდვები და გავაგზავნოთ ჩვენი პროდუქტი, შესაბამისად უფრო დღის წესრიგში ვიტყოდი, რომ ეხლა დადგა. Სურვილი იმის, რომ გავიდეთ საერთაშორისო პლატფორმაზე, გქონდეს აქტიური ონლაინ გაყიდვები და შეკვეთები, არის ძალიან დიდი და ამას, რა თქმა უნდა, ჭირდება მზა მოწესრიგებული პლატფორმა, რომელიც მომხმარებელს მისცემს კარგ გამოცდილებას. Საქართველოს შემოქმედი ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ დღეს ქვეყანაში ბიზნეს პროცესების გაციფრულება ჯერ კიდევ საწყის ეტაპზეა. Მათი თქმით, წლიდან წლამდე დიგიტალიზაცია სულ უფრო გადამწყვეტი როლი აქვს ექსპორტის მიმართულებითაც. Მათი განმარტებით იმისთვის, რომ პროდუქციის ექსპორტი მიზნობრივ ქვეყნებში განხორციელდეს, მნიშვნელოვანია ციფრული პლატფორმების შექმნა და მათი გამართული მუშაობა. რანაწილშიც, მათი თქმით, მცირე და საშუალო ბიზნეს მხარდაჭერა სჭირდება, როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები საუბრობენ პროცესში, როგორც დონორ ორგანიზაციებს, ისე სახელმწიფო წყებებს მნიშვნელოვანი როლი აქვთ. Მადლობა ანუკა, ანუკა ჯოხაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.